რუსული ფული, არა რუსული ტანკები, მისი უდიდებულესობა ქართველი ერი. ჩვენ მივესალმებით ეკონომიკურ ურთიერთობებს რუსეთთან. საქართველო არასდროს დაგვიკეტავს რუსი ინვესტორებისთვის, რუსი ტურისტებისთვის, რამდენიმე ასეულ ათასს ველოდებით წელსაც. ვინაიდან მიმაჩნია, რომ იქ სადაც აქტიურობს ბიზნესი, ადგილი აღარ რჩება ტანკის მუხლუხოებისთვის. ამიტომ მზადთა ვართ უფრო დიდი შანსი მივცეთ მშვიდობას და გამოვდივარ ახალი ინიციატივით, რომ ცალმხრივად გავაუქმოთ სავიზო რეჟიმი რუსეთთან. და ყველა რუსმა ბიზნესმენმა იცოდეს, რომ შეუძლია საქართველოში ჩამოსვლა, ფულის ჩადება, ფულის გატანა, შემოტანა. არა რუსული ფული, არა რუსული ტანკები, მისი უდიდებულესობა ქართველი ერი. და ყველა რუსმა ბიზნესმენმა იცოდეს, რომ შეუძლია საქართველოში ჩამოსვლა, ფულის ჩადება, ფულის გატანა, შემოტანა. არა რუსული ფული, არა რუსული ტანკები, მისი უდიდებულესობა ქართველი ერი. და ყველა რუსმა ბიზნესმენმა იცოდეს, რომ შეუძლია საქართველოში ჩამოსვლა, ფულის ჩადება, ფულის გატანა, შემოტანა.